ვანი მიყვარს ძალიან, ვანი ნატორის თვალია, საღვარელო ჩემო ვანო. ვინ ახლა ვგარებს ეგ? კაი სიმღერა ვმღეროდი, შემიშალენ ხელი. გამარჯობა. გაგიმარჯოს? ლაშა ფარცხალაძე თქვენ ხართ? მე კი ვარ ლაშა ფარცხალაძე, მაგრამ შენ ვერ მიცადი ბიჭო, მე? ვერა. რა ვერ მიცადი ბიჭო? შენ ვანში ჩემი მეზობელი არ ხარ? აა, კი, ვიცადი. რა რა ხო, მშვიდობა, რატო ხარ? ბანკში დავიწყე მუშაობა და სესხზე ვარ მოსული, სამი თვეა არ გადაგიხდიო. ბანკის სესხიო? ხო, ცხრაში გიწევ და გადახდა და რატო არ გადაიხადე? ცხრაში? შენ ბიჭო, მე ჩემი გახსოვს? მამაჩემის დედა კლავ ზუსტად ცხრაში მოკვდა სასხა. კაი, ბიჭო, რას ამბობ? იღავი შენ გასვენება? არა. მერე? რა მერე? მერე. აა, ხო. ბოდიში. აი ხარ მადლობა. კაი, მაგი გასაგებია, მაგრამ 14-ში ან 15-ში გადაგეხადა. 15-შიო ბიჭო. შენ მე ჩემი გახსოვს მამაჩემის მამა. კარლო. ზუსტად 15-ში საღამოს მოკვდა და არაფერ გადამიხდინა. კაი, კაცო. იღავი გასვენება? არა. მერე? რა მერე? მერე. აა, უი, ხო. ბოდიში, ახლავე. არაფერი საბოდიშო ამ გასაჭირი. მომეცი ისე მაგ. ეს რატო? ბიჭო, რაცხა მამაჩემის ფერი არ მომწონს, ამ ბოლო დროს დაიყოს მაინც, რა ვიცი. კაი, კაი, ჰა. ისე ბიჭო, შევრცხი რა, კარებში დგახარ, შემოდი აგერ სახლში. კაი, კაი, შემოვალ და თან აღწერასაც გავუკეთებ. მოდი, მოდი, აღწერე, მოდი. რა მაქვს აღწერი აქ ო. ეგ რაც არის. ბიჭო, ფული არ მაქვსო და ბოლო დონის აიფონი გაქვს. არა ბიჭო, ეგი მაღაზიებმა რო გეიგეს. ბებიაჩემის და მამუაჩემის ამბავი შევეცოდე და შავი პარასკევი გამოაცხადე. წევედი და ვიყიდე, მერე სირცხვილი იყო ხა ხალხი შეწუხდა ჩემი გულისა და რო არ მიყიდა. ესე. ეგ ვან გოგის ტილოა? არა ბიჭო, ეგ არის კუხნის ტილო. ხანდახან როცა მაქვს საჭმელი რაცხა, ამაზე ასე ამაზე ვიწმინდავთ ხელებს. ნინო! რა მოდი აქანა კუხნის ტილოს გეიტანე აქედან. კაი, მე ისა გავალ აბა ერთი კუხნაში. მიდი, მიდი, მერე კუხნაში. შემოგი. აბა. ეგ რა არის ბიჭო, რამხელა მაცივარი გიყიდია? აა, მაგი არა, ჩემი წასაღებია. მაღაზიაში იწვა ბებიაჩემი და მამუაჩემი. უი, რას ამბობ? აბა. კლა.